მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე: ღამის საუბრები ორაკულთან. ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით. Ara, principii ara de saciro. Le normal, tan mi marteba și schema ara de saciro. E se ghicuen dau sot ase ce ghitreps. Ras picropt hvalin del treze. Hvalin del treze, zogadat. Vambop, hvalin del treze. Sinem dule și mama vals culis hmop. Ras picropt tren mama valse. Nu, hvalin del treze, ras picropt. Nahotaba, ras picropt tkveni imedi. Ras mogitant hvalin del treze. Abam nahot tkveni imedi. Rugur kedam taba tkveni. Ხვალინდელი დღის მიმართ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Ნახოთ აბა. Შევხედოთ, რას ფიქრობთ ხვალინდელ დღეზე. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ღამის საუბრები ტაროსთან. Რას ფიქრობთ ხვალინდელ დღეზე? Ხვალინდელ დღეზე ნახეთ რას ფიქრობთ. Ფიქრობთ იმას, რომ გამოიდარებს, რომ ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება თქვენ ცხოვრებაში, წავა ბოლოს და ბოლოს, რა თქმა უნდა წავა, იმიტომ რომ აი აქ ჩანს გამოდარება, ნახეთ, აი როგორი ღრუბლიანია, ხო, წარსული აწმყო, როგორი ღრუბლიანია ეს ყველაფერი, გადავა და გამოიდარებს, ნახეთ როგორი კარგი ამინდია. Გამოჩნდა კიდევაც რაღაცა ისეთი მოსახლეობა, ისეთი სინათლეა, ხო? Გამოჩნდება, ყველაფერს დაერქმევა თავისი სახელი. Და თქვენი მომავალიც გამოჩნდება. Აბა ვნახოთ შემდეგ, როგორი მომავალი? როგორი მომავალი გამოჩნდება? რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? Ვნახოთ. რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? Აბა შევხედოთ. Anu rasmogitant momavali. Nahit ekhla ra khteba. Ak khteba eseti situatsia. Tkveni sivrtse, tkveni garemo saqiroebs gasuptavebas. Ragatsebi unda tsavides sarsulshi, unda gaushvat sarsulshi. Es ari autsilebeli piroba. Amas itkhovs tarots, amas itkhovs samqarots tkven gar. Nahit sivrtsis gasuptaveba. Ak chans chveulebrivi tsotskhi. Და რა თქმა უნდა, ეს არის მეტაფორული გამოსახულებები, რომლიდანაც ჩვენ ვიგებთ გარკვეულ ინფორმაციას. აი აქ არის ესეთი სიტუაცია, აქ ჩანს ვალეტის კვერთხები, რაინდის კვერთხი. აქ ვინც ხართ პირად ურთიერთობაში რაღაცა ესეთი, აქ ჩანს რაინდის კვერთხები, აი ეს ურთიერთობა უნდა დასრულდეს. ვინც არის აი ესეთ პიროვნებასთან კავშირში. Ეს ურთიერთობა უნდა დასრულდეს, ან და მეორე ვარიანტიც არის, თუ დაუშვათ დასრულება არ გინდათ, მაშინ უნდა გასუფთავდეს რაღაცა ნეგატივებისგან. რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები ხდება, რაღაც უთანხმოებებია, აი ესენი უნდა შეწყდეს ამ ურთიერთობაში, გესმით? ამისგან უნდა განთავისუფლდეს ეს ურთიერთობა. წინააღმდეგ შემთხვევაში აბა რა მოხდება? წინააღმდეგ შემთხვევაში რა მოხდება? Უთანხმოება, რა თქმა უნდა, თქვენ ვერ გაუძლებთ ამას. თქვენ ვერ გაუძლებთ ამას, თქვენ გახვალთ ამ ურთიერთობიდან. Იმიტომ რომ აქ ჩანს ერთხელ მოითბინ, მეორედ მოითბენ, მესამედ მოითბენ და ბოლოს-ბოლოს აი ეს პიროვნება, თქვენ ვისანაც გაქვთ ურთიერთობა, ბოლოს-ბოლოს ისე გავა თავს, რომ აი უკვე ზედმეტობა ჩანს, უკვე ზედმეტი ჯერეთი სიყვარულის გადის უკვე, ხო? Და უფრო წინა პლანზე წამოიწევს რაღაცა თითქოს აგრესია. თითქოს რაღაცა ესეთი უკმაყოფილება, უთანხმოება მისი მხრიდან. ამიტომ დროულად გირჩევთ, რომ გავიდეს ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი რწმენა უკეთესი მომავლისთვის. თქვენი რწმენა უკეთესი მომავლისთვის, ნახოთ. Თქვენი რწმენა, კი ბატონო. ყველაფერი ცუდი რჩება წარსულში და იცით რა არის, ფიქრობთ. Ვერც ფიქრობთ ამაზე, რომ გინდათ კარგი მომავალი. Ყველას გვინდა, ხო, ბედნიერი მომავალი ქონდეს.
რაღაცა გადის წარსულში, აქ ჩანს კიდევაც დასრულებული, თითქოს დასრულებული ურთიერთობა. Ეს უკვე მოიაზრება წარსულში, აი ეს თქვენი ფიქრები, აი ეს თქვენი დეპრესია, სტრესი და ასე შემდეგ. Თქვენი ერთმენა უკეთესი მომავლისთვის, აბა რა მოდის? Თქვენი აქტივობა და ენერგიები უკეთესი მომავლის. Ხო, ეხლა მაინტერესებს თქვენი აქტივობა. Ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. Თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის, როგორ ჩანს? Თქვენი ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის, ნახოთ, შევხედოთ. Როგორ ჩანს თქვენი ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის? Რვიანის კვერთხები ჩანს, უკეთესი მომავლის პერსპექტივა ჩანს, კი ბატონო. Რაღაცაი თითქოს მოვარდნილი წარმატება, მოვარდნილი ბედნიერება. Მოვარდნილი ბედნიერება, რომელიც თქვენ უნდა განავითაროთ, თქვენ უნდა განავრცოთ ეს. გესმით? Ამ ბედნიერებას თქვენ უნდა მისცეთ მიმართულება. Და ეს არის თქვენს ხელთ. Აბა რამდენად არის თქვენში ეს პოტენციალი, რომ თქვენ მიმართულება მისცეთ, აი ამ რაღაცა შანსია, პერსპექტივა. კი ბატონო, არის ამისი პერსპექტივა, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ხელი შემშლელი ფაქტორები იქნება რაღაც კონკრეტული პიროვნების მხრიდან, როგორც წყალქვეშა დინებები. ეს პიროვნება სავარაუდოდ ეხლაც ჩანს. Ეს პიროვნება თქვენ უნდა ჩამოიშოროთ გზიდან. Ძნელ შემთხვევაში შეგიშლით ხელს. აი ამ ბედნიერების, ამ წარმატების განვითარებაში, აი ასე ვთქვათ. Შემდეგ მეხუთე, წარსულში ჩარჩენა. Წარსულში ჩარჩენა და ვაი ვიშვიში, თუ პოზიტივი და ხალისი. Როგორ დამიწერია? Მეხუთე. Ესე იგი, თქვენ რას უფრო რისკენ ხართ მიდრეკილი, მაგისი თქმა მინდა. Რისკენ ხართ მიდრეკილი, წარსულში ჩარჩენა და ვაი ვიშვიშ უნდებით, თუ პოზიტიურად და ხალისიანად ხართ განწყობილი მომავლის მიმართ? ნახოთ აბა. Როგორ ხედავთ თქვენ? Რისკენ ხართ უფრო მიდრეკილი? Წარსულის ფიქრებში იძირებით ხოლმე, წარსულის ნეგატიურ ფიქრებში, თუ პოზიტიურად ხართ განწყობილი? ნახოთ. აქ ჩანს შვიდიანის თასები, ოცნებაში იმყოფებით და ხუთიანი კიდევ საკუთარ, აჰა, რვიანის ხლები ამოვიდა აქ. რვიანის ხლები, იცით რა, აქ უფრო ბრძოლაც კი ჩანს, როგორ არა მომავლისთვის ბრძოლა, მაგრამ რვიანის ხლები. Არ იცით როგორ მოიქცეთ, როგორ გამოხვიდეთ რაღაცა ჩიხური მდგომარეობიდან, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ნახეთ, აქ კი ჩანს აი ეს რვიანის ხლები, მაგრამ უფრო აი ეს შვიდობა, ბედნიერება და ნახეთ რა კარგი ინფორმაცია მოდის. ჩიტები ტაროში არის ინფორმაცია, მრავლობითი სიკეთეები, მრავლობითი ბედნიერება მოდის თქვენკენ. Ასე რომ სანერვიულო არაფერზე არ გაქვთ თქვენ. Უბრალოდ იმოქმედეთ პოზიტიურად, რწმენით და ყველაფერი კარგად იქნება. შვიდიანის თასები, თქვენი ოცნება. Ოცნება, რომელიც უნდა გადაიყვანოთ ვიზუალიზაციაში. ოცნება უფრო სუსტია, ოცნება არ უმუშაობს და ვიზუალიზაცია კი. ვიზუალიზაციის პრინციპით ბოლო კადრი, წარმატებული კადრი წარმოიდგინეთ და ამ კადრში თქვენი თავი უკვე გამარჯვებული, უკვე კმაყოფილი, უკვე ბედნიერი. გესმით? აი ეს კადრი ქონდეთ თვალ წინ. ხშირ-ხშირად და დაისახეთ მიზანი, დაისახეთ გზა, რომელიც მიგიყვანთ თქვენ აი ამ სიტუაციამდე, რაც გაქვთ წარმოდგენილი აი ვიზუალიზაციის პრინციპით, აი ამ კადრის სახით. Ეს მე რამდენი იყო? მე-6-ე, თქვენი ფსიქიკური ენერგია, ნახოთ. თქვენი ფსიქიკური ენერგია. დიახ, თქვენი ფსიქიკური ენერგია. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უნდა აკონტროლოთ, რაზე ფიქრობთ და რისკენ აგზავნით ენერგიას. თქვენ თუ ფიქრობთ ისევ ძველ სიტუაციებზე, ისევ ძველ წარუმატებელ მომენტებზე, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ გზავნით და კვებავთ აი იმ ძველ სიტუაციებს და შეიძლება ითქვას გამოწვევას გზავნით, რომ ისევ მოტრიალდეს უკან. გესმით? ამიტომ არავითარ შემთხვევაში აღარ იფიქროთ წარუმატებელ მომენტებზე, აღარ იფიქროთ
წარსულის მარცხებზე და აღარი ფიქრობთ იმ ადამიანებზე, ვისაც თქვენთვის ცუდი გაუკეთებია. Მიხვდით ხომ, ესე იგი, საითაც მიდის ჩვენი ენერგია, რის მიმართაც მიდის ჩვენი ენერგია და ვის მიმართაც მიდის ჩვენი ენერგია, ჩვენ მას ვწებავთ. Აი ეს დაიმახსოვრეთ. Ენერგია, ჩვენი ფიქრები არის ენერგიები. Და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენი ენერგიები მიმართოთ უფრო მეტ პოზიტივისკენ, პოზიტიური სიტუაციებისკენ, ვიზუალიზაციის პრინციპით. Დაასახეთ მიზანი, პოზიტივი და გაგზავნეთ თქვენი ენერგიები ფიქრების სახით. Იფიქრეთ მასზე. Თქვენ რომ იფიქრებთ ამ სიტუაციებზე, ავტომატურად უკვე ეს ენერგიაც წავა მისკენ და დაიწყება გამოკვება აი იმ პროცესის, რომელიც აი ესეთნაირად მოგიახლოვდებათ. Მეშვიდე, სად და როგორ ხედავთ ტარო ეხლა და მომავალში? Სად და როგორ ხედავთ ტარო ეხლა? Ნახოთ. Სად და როგორ ხედავთ ეხლა ტარო? Ხო, ნუ თქვით, რომ რაღაცა მიდის წარსულში, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ახალი პერიოდი იწყება. Სავარაუდოდ, აი ეს რაღაცა, რომ მიდის წარსულში, ეს არის თქვენი პირადი ურთიერთობა. Რაღაცა მთავრდება თქვენს პირად ურთიერთობაში. Აბა მომავალში როგორ ხედავთ? Მომავალში როგორ ხედავთ, ნახოთ აბა. Ცხრიანის მონეტები. Რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო, მაგრამ რაღაცა მიმართულებით ვითარდება თქვენი. ვითარდებით, მოკლედ, რაღაცა მიმართულებით, შეიძლება ეს იყოს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მაგრამ პირადი ურთიერთობა ცოტახან შეერდება რაღაცა პერიოდი. ცხრიანის კვერთხები ჩანს. Სიტუაცია, რომლის წინაშეც გახართ ცოტა არ იყოს უნდობლად, შიშით, ეს გაითვალისწინეთ, ეს იქნება სულ რაღაც ახლო მომავალში. Სიტუაცია, რომელსაც არ ენდობით. Აბა ვნახოთ, რამდენად სანდოა, ან რამდენად საშიშია თქვენთვის, რამდენად სახიფათო უფრო სწორად. Რამდენად სახიფათო, კი ბატონო. Მოსალოდნელი სიტუაცია, რომლის წინაშეც გახართ ცოტა უნდობლად და შიშით, ნამდვილად მომტანია თქვენთვის. ხიფათი შემცველი, ზარალი შემცველი, ეს გაითვალისწინეთ. მომავლიდან ეს ეხება უფრო კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს. აი ამ სიტუაციას ამფრთხილად იყავით. ან შეიძლება ეს უკავშირდებოდეს თანხის გასესხებას, ან შეიძლება რაღაც ახალი საქმის დაწყებას. შეარჩიეთ პერიოდი, რომელ პერიოდში უნდა დაიწყოთ ეს საქმიანობა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Საერთოდ საქმიანობა უნდა დაიწყოთ მზარდ მთვარეზე და არავითარ შემთხვევაში ზედ ახალ მთვარეზე და სავსე მთვარეობაზე არ დაიწყოთ. Უფრო მზარდ მთვარეზე. ხო, ეხლა მომავალი. მომავალს როგორ ხედავთ? მომავალში როგორ ხედავთ? Ნახოთ, შევხედოთ. Ხო, ნუ ეს ისედაც გამოჩნდა ზეღანაც, რომ წარსულში მიდის თქვენი წარსული, თქვენი ტკივილი, თქვენი ფიქრები, თქვენი სტრესი, თქვენი დეპრესია, ყველაფერი აბსოლუტურად გაუშვით წარსულში და მომავალს ხედავს ასეც, ეს არის ბედნიერი ციფრი 7-იანი და 6-იანის გული, 6-იანის თასები. ეს არის დღის გზაზე, რაღაც კარგ ამბავს გაიგებთ. Კარგი ამბის შემსწრე იქნებით. Კარგი ამბავი მოდის თქვენთან. სიტუაცია, რომელიც ძალიან გაგაბედნიერებთ ფაქტიურად, ძალიან კარგი მომავალი ჩანს, იმიტომ რომ ეს არის სრულიად სამყარო თან ფორტუნა. ბედის ბორბალია, ნახეთ, ზედ გამოსახული არის ბედის ბორბალი თან სამყარო, ვარსკვლავებით არის მოჭედილი ცა. სამყაროში იჭედება ჩვენი ბედი, ჩემოკარგებო, კოსმოსში იჭედება ჩვენი ბედი. თვითონ სამყაროა თქვენთან, ნახეთ, როგორც ფარველი. ის მადლი მოდის თქვენზე მომავლიდან. თქვენ შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს არკანი, შეინახოთ როგორც პროგრამა სამომავლოდ თქვენთვის. აი ესეთი იყო ჩვენი ღამის საუბრები ტაროსთან. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ თითოეული თქვენი დალაიქება პირველ რიგში თქვენთვის არის მნიშვნელოვანი ასე მუშაობს ტარო იძლევა ინფორმაციას თქვენ კი გამოხატავთ მადლიერებას თქვენი მადლიერება არის მნიშვნელოვანი თქვენთვის ტაროსთვის ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. Vimeorat. 599 577-343. Damiregit, dami mesijet, davtkat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensavi shekitvebze tkvenive chartulobit. Minda gisurot jamtveloba, bedniereba kargatqopna da ghtisparveloba konobit. Mshvidobiani ghamet tkven. Omavol shekhvedravde.